ამერიკის შეერთებულ შტატებში მერილენდის შტატის Great Millის სკოლაში შეჭრილი სტუდენტი მოკლულია. ამის შესახებ ამერიკული მედია იტყობინება. 17 წლის დოსტინ უაით როლინსი სკოლის დაცვის თანამშრომლის მიერ გახსნილი საპასუხოს როლის დროს მიღებული ჭრილობებისგან საავადმყოფოში გარდაიცვალა. მანამდე კი თვითონ ორი მოსწავლის დაჭრა მოასწრო. ერთ-ერთი მათგანი 16 წლის გოგონა მისი ყოფილი შეყვარებულია. მისი მდგომარეობა კრიტიკულია. ერთი თვის წინ ანალოგიური შემთხვევა ფლორიდა შტატში მოხდა, რა დროსაც 17 ადამიანი დაიღუპა.